მოგესალმებით ჩემო მაყურებლებო, ჩვენს დედამიწაზე არსებობს ბევრი გასაოცარი და უცნაური ცხოველი. ახლა კი ვისაუბრებთ 10 უცნაურ ცხოველზე, რომლებზეც შეიძლება არც კი ხსმენიათ. ნომერი 1, ვამპირი კალმარი. ვამპირი კალმარი შესაფერისი სახელია იმ სახეობისთვის, რომელიც ოკეანის ბნელ არეებში იმალება. თავს კომფორტულად გრძნობს 3000 მეტრის სიღრმეზე. ეს პატარა სიგრძით საშუალოდ 30 სანტიმეტრიანი თავფეხიანი სიბნელეში ნავიგაციას ახდენს თვალებით, რომლებიც სხეულის პროპორციების გათვალისწინებით ყველაზე დიდია აქვს ნებისმიერი სხვა არსებასთან შედარებით. სახელი მიიღო მუქი აპკოვანი საცეცების გამო, რომლებიც ზოგჯერ შეიძლება ლაბადასავით შემოიხვიოს სხეულზე. ნომერი 2, თევზი პაკო. შვედეთში ერესუნის სრუტეში მობანავე ყველა მამაკაცი მკაცრად არის გაფრთხილებული იმ საშიშროების შესახებ, რაც მათ ზღვაში შიშვლად ბანაობისას ელით. ეს არის სრუტეში მომცურავი თევზი პაკო. ეს თევზი, რომელიც მტაცებელი პირანიას ნათესავად ითვლება. საყოველთაოდ ცნობილია, როგორც მამაკაცურ ღირსებაზე მონადირე. გაფრთხილება სანაპირო ზოლში მას შემდეგ გავრცელდა, როდესაც ერთ-ერთმა მეთევზემ პაკუს დაჭერა მოახერხა. თევზს აქვს კბილები, რომელიც ძალიან წააგავს ადამიანის კბილებს და რომლითაც მას მთლიანად შეუძლია მამაკაცის კასტრირება. დაფიქსირებულია რამოდენიმე ლეტარული შედეგიც. ძლიერი სისხლდენის გამო პაკუს მსხვერპლთა გადარჩენა ვერ მოახერხეს. ნომერი 3, ჟირაფისებრი ანტილოპა გერენუკი. წყვილ ჩლიქოსანი ძუძუმწოვარი, ნამდვილი ანტილოპების ქვეოჯახიდან. მისი სხეულის სიგრძე 150 სანტიმეტრია, მასა 43-დან 50 კილოგრამს აღწევს. მამლის რქები ქნარისებურადაა მოხრილი. გავრცელებულია აღმოსავლეთ აფრიკაში, ბინადრობს უდაბნოში და იკვებებიან ფოთლებით. გვხვდება წყვილებთან, იშვიათად ქმნის მცირე ჯგუფს. 6-დან 7 დედალი და 1 მამალი. აქტიურია დილით და საღამოთი. მაკეობა 7 თვე გრძელდება. შობს ერთს, იშვიათად 2 ნაშიერს. ნომერი 4, ხელფეხა. აიე, ეს მისი სახელია. მადაგასკარეული ხელფეხა ძუძუმწოვარი ცხოველი ნახევრად მაიმუნების ქვერიგისაა. მათი სხეულის სიგრძეა 40 სანტიმეტრი, კუდისა 60 სანტიმეტრი, მასა 2 კილოგრამამდეა. აქვს დიდი თავი, მოკლე დინგი, დიდი ყურები, რბილი კუდი, ყველათითზე ბრჭყალები აქვს. ხოლო ტერფის ცერზე აქვს ბრტყელი ფრჩხილი. უკანა კიდურები წინაზე გრძელი აქვს. შეფერილია მუქი ყავისფერიდან შავამდე. გავრცელებულია მადაგასკარზე წვიმის ტყეებში. აქტიურია ღამით. იკვებება მანგოს ხისა და ქოქოსის პალმის ნაყოფით, ხოჭოებით, მატლებით და სხვა. ამ ჯიშის ცხოველი საკმაოდ მცირერიცხოვანია. ნომერი 5, კაზუარი. კაზუარი ერთი შეხედვით უწყინარი ფრინველია, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე საშიში ფრინველია მსოფლიოში. მიუხედავად იმისა, რომ კაზუარი არ დაფრინავს, მას აქვს ბასრი ბრჭყალები და ძლიერი ნისკარტი. საშიშროების შემთხვევაში მტერს სასტიკად უმკლავდება. დიდი აგრესიულობით არის განწყობილი, მაშინ თუ მის ტერიტორიის დასაკუთრებას ვინმე ცდილობს. ნომერი 6, გრძელკისერა კუ. კუს ამ სახეობას ისეთი გრძელი კისერი აქვს, რომ ჯავშანში ვერ მალავს. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისინი დაუცველები არიან. კუს ბაკნის გარდა იცავს ცუდი სუნის მქონე სითხე, რომელსაც კუ საშიშროების დროს იყენებს. ნომერი 7, ბუზმორიელი. ბუზმორიელი გახლავთ მწერების რიგიდან. სხეულის სიგრძე 30 მმ-ს აღწევს. მას ეს სახელი შეარქვეს, რადგან მამლის მუცელი ბოლოვდება მარწუხებით, რითაც მორიელის მუცელს მიემსგავსება. ბუზმორიელების 7 ოჯახი 300-მდე სახეობას აერთიანებს. გავრცელებულია ყველგან უკიდურესი ჩრდილოეთის გარდა. საქართველოში 7-მდე სახეობაა. ბუზმორიელების უმრავლესობა იკვებება მცენარეული და ცხოველური ლპობადი ნარჩენებით და ზოგი კი მწერებით. ბუზმორიელების სრული გარდაქმნის უნარის მქონე მწერები უძველესი კატეგორიაა, რომელიც ცნობილია კარბონული პერიოდიდან. ნომერი 8, აქსოლოტლი. აქსოლოტლი განუვითარებელი ლიფსიტაა, თუმცა ის არასდროს არ იზრდება და არ ყალიბდება ზრდასრულ ორგანიზმად. განსაკუთრებული გამონაკლისების გარდა, სადაც აქსოლოტლი ბინადრობს, თუ გარემო პირობები უარესდება, ის ჩამოყალიბდება ზრდასრულ ორგანიზმად, ამბისტომად. აქსოლოტლი ძვირად ფასობს მეცნიერებაში, რადგან მას გააჩნია უნიკალური უნარი აღადგინოს დაკარგული ნაწილები და ხერხემალიც კი. აქსოლოტლი მრავალი ფერის არსებობს და სხვათა შორის უცხოეთში ის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი აკვარიუმის ცხოველია. ნომერი 9, იხვნისკარტა. იხვნისკარტა ძუძუმწოვარი ცხოველია. მისი სიგრძე 45 სანტიმეტრს აღწევს. აქვს გაბრტყელებული სხეული, მოკლე ფეხები, საცურაო აპკით გაერთიანებული თითები და გრძელი ბრტყელი რქოვანი ნისკარტი. სხეული შემოსილია უხეში ფაცახით, რომლის ქვეშ ნაზი თივთიკია. ფერად მუქი მურაა.
იკვებება ნაირგვარი ცხოველებით. გავრცელებულია ავსტრალიასა და ტასმანიაზე. კარგად ცურავს და ყვინთავს. ბინადრობს სოროში. მრავლდება წელიწადში ერთხელ. დებს 1 ან 2 კვერცხს. ნაშიერებს კვებავს რძით. ნომერი 10. წყლის დრაკონი. თქვენ ალბათ ფიქრობთ, რომ დრაკონები დიდი ხნის წინ გადაშენდნენ, მაგრამ როცა ამ უჩვეულო წყლის არსებას ნახავთ, მათ არსებობას აუცილებლად დაიჯერებთ. წყლის დრაკონები ზღვის ცხენის ოჯახის წარმომადგენელია. ბინადრობს ავსტრალიის წყლებში. გადაადგილდება ზურგზე არსებული ფარფლების საშუალებით. სხვათა შორის წყლის დრაკონი ავსტრალიის ოფიციალური ემბლემაა. ამით კი ჩვენი ვიდეო დასასრულს მივახლოვდა. გამოიწერეთ კანალი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.